Կիրև արդխել մոգսալմեպիտ կեն ուգուրեպտ Վախոս անայաս ամբեպս դղիս ոտխսած է շեպերգտեպա թուարա Սակարթոլոս վիզա լիբերալիզացիը արիս թուարա Սագանգաշո Սագետորոյիտերիս միեր գավծել է բուլի ինպորմացիա, Եվրոկավշիրիս ձևրիք ուեղնեպիս մուդմի մած արմումատգել է մա Սակարթոլոս վիզա լիբերալիզացիս Սագիտղզը գադացվետել է բա վեր մի իղես տա մուսալոդնելի Սակարթոլոս է գադացխետիլ է բաս գուշին է լոտեպոտն են մագրամ գավցել է բուլի ինպորմացիիտ գերմանիադ սապրանգետի պրոցես էցին է աղդեգեմի են, չու են արգ սուրս պլիանի պրոցեսի շեջերևա, չու են գույնդա մետից ինդախետուլովա Սիուստիցիսադա շինագա սակմետա մինիստրեպի սապճոզ է ունդակավիտես։ Մի ուխետավատ ամիսա չու են պիկրոպտրոն պրոցեսի միմ դինարեովս ացեպուլի դղիս ծեսրիգի շեսաբամիսատ։ Սակարթոլո սագիտխի կլավր չեված Իդև էրդի գանցխադեպա խելիս ուպլեպիս գան պարլամենտի սագարե ուրդիրտովատա կոմիտետի ստամջդոմար է ասետ ռամես ամբոպս, էս առարիս գադացխոտ իլեպա, էս արիս պրոցեսի, ախլամ է վերգետխույթ զուստատ ռիզգամո մողթա Վիղաց գացիվդա, վիղացամ դագույանա, վիղացաս տավիսի մոսազրեպա կոնդա, այս արիս դեմոկրատի ուլի պրոցեսի սադաց էրդի ադամիանի վերիղեպս գադացխետի լեպաս, տավելոդոտ դամերց մունետրոմ շետեգի իկնեպա դադեպիտի Սորետ վիզա լիբերալիզացիի սակ իտխզե վիսա ուբրեպ, դղեվանդել գադացեմաշի չու են ստումրեպ թան էրթատ դա ռամդենատ արիս սապտխեի միսարում ես պրոցեսի սակարտոլոստույս շեպերխտես, գիյորգի ռուխածե պարդիա Երդերթի դիպլոմատիս ռոմելից ծարմուատ գենց սկեպտիկուրատ գանցխովվիլ սախեմցիպոս ամբոպս մեր ծիտիրեպ, չու են արգ սուրս թլիանի պրոցեսի շեջերեպա, չու են գույնդա մետից ինդախետուլովա գամոյի չինոտ։ Հա ամույիք իտխետ ամսիտ ուեպշի ռամդենատ դիդի այի միսի շեսածել է բլուպարում Սակարթոլոմ ամետ աբզե վեր մի իղոս վիզա լիբերալիզացի։ Մոգեսալմեպից, միվեսալմեպիտ էլ եմ ակուրեբոս, դավից ուղեպ պեկիտան ռոմ ես արի սիգնալի, սիգնալի իմիսարով ուելոպերի արմիդի սիսերոգործ դագիգմիլիա, ես արի սիգնալի իմիսարով կածացխետիլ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 ի
ასე ვთქვათ, მინისტრების შეხვედრამდე ხვდებიან, ისინი ამზადებენ დღის წესრიგს და ამზადებენ საკითხს, თუ კი ელჩები თანხმდებიან ამ შემთხვევაში, მინისტრები უკვე კამათის გარეშე იღებენ ამ გადაწყვეტილებას. ეს არის სიგნალი იმისთვის, რომ მინისტრები ჩამოყალიბებულები არ არიან ამ საკითხზე და ყველაფერი წინ არის. მე მინდა დაუბრუნდე იმას და აქამდე განვლილ გზას ვიზა ლიბერალიზაციამდე. მე არაერთხელ გამიფრთხილებია საქართველოს ხელისუფლება ჩვენი მოძრაობის სახელით, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გადაწყვეტილი არ არის, მას სჭირდება ძალიან ინტენსიური მუშაობა, მეტიც ამ ყველაფერს სჭირდება ბრძოლა იმისათვის, რომ რადგანაც სხვა უამრავი საკითხი აწუხებს ევროკავშირს, საქართველოს საკითხი მუდმივად იდგეს დღის წესრიგის თავში და გადაწყვეტილებები მიიღებოდეს შედარებით სწრაფად. მინდა ასე ვთქვათ, ტელემაყურებელს განვუმარტო და უთხრა, რომ დაკარგული ჯერ ყველაფერი არ არის, ბუნებრივია, არსებობს შანსი იმისა, რომ 9 ივნისს ეს ყველაფერი დადებითად გადაწყდეს და ამისთვის საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი. თუმცაღა ის, რომ ეს ყველაფერი ზაფხულისთვის მოესწროს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ კი 9 ივნისს ჩვენ ვერ მივიღეთ დადებითი შედეგი, ძალიან ნაკლები იქნება ამის შანსი. იქიდან გამომდინარე, რომ ივნისის პლენარულ სხდომაზე ევროპარლამენტში საქართველოს საკითხი ჩანიშნული არ არის, რომელიც ძალიან მალე დაიწყება. ერთადერთი პლენარული სხდომა, რომელიც ზაფხულში ექნება ევროპის პარლამენტს, ეს იქნება ივლისის დასაწყისში და თუ ამ
სხდომაზე დადებითი გადაწყვეტილება არ მოხდა და მანამდე ევროკავშირის საბჭოს მინისტრების დონეზე, შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრების დონეზე არ ქონდა ეს საკითხი გადაწყვეტილი, ზაფხულში უკვე ეს საკითხი ვეღარ მოესწრება, შემდეგი პლენარული სხდომა ჩანიშნულია უკვე სექტემბრის შუა რიცხვებში და ეს ყველაფერი გადაიწევს შემოდგომაზე და ძალიან დიდი ალბათობით შეუერთდება უკვე უკრაინის, თურქეთისა და კოსოვოს საკითხს, რაც იქნება უკვე დამღუპველი იქიდან გამომდინარე, რომ უკრაინის, თურქეთის და კოსოვოს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, აქ ევროკავშირი ეძებს მექანიზმს მათთან დაკავშირებით, ანუ შესაძლოა თუ აი ამ ლოგიკას გავყვებით, ადვილი შესაძლებელია, რომ 2017 წლისთვის გადაიდოს საერთოდ ეს საკითხი, საქართველოს საკითხი. შესაძლებელია სამწუხაროდ და ამიტომ აუცილებელია, რომ ხელისუფლება ეს ყველაფერი ბედის ანაბარა არ მიატოვოს და ჩვენ და სამწუხაროდ აქამდე ასე იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, ხელისუფლება მოდუნდა წინასწარ დაიწყო ზეიმი იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე უკვე გადაწყვეტილია ყველაფერი და მეორეს მხრივ, რადგანაც პოლიტიკური გადაწყვეტილებები წინ გვაქვს და მისაღებია და ამის ნათელი დადასტურებაა უკვე ამ შემთხვევაში ელჩების შეხვედრა და ვერ შეთანხმება ამ საკითხზე, ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ ხელისუფლება უკვე ცდილობს, რომ პასუხისგებლობა აირიდოს თავიდან პოლიტიკურ ნაწილზე, თქვას, რომ ეს მისი გადასაწყვეტი უკვე აღარ არის და უკვე მის ხელში აღარ არის აქ გასაღები, მაგრამ ეს არასწორი, ასე ვთქვათ, შეფასებაა. ეს არის საქართველოს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ასე რომ ჯეროვნად ემუშავა საქართველოს ხელისუფლებას, პროაქტიულად ემუშავა და ჩაერთო სხვა ძალებით, მათ შორის ოპოზიციური ძალებით ამ საკითხების გადაწყვეტაში, დღეს უკვე ექნებოდა საქართველოს მოქალაქეებს უიზო მიმოსვლის საშუალება ევროკავშირთან. ორი ოდესი თქვითმი და კიდევ ერთი რამ თქვა, ბუნებრივი აქ მოქმედებს პოლიტიკური კომპონენტიც და ისიც, თუ რა ხდება საქართველოს ქვეყნის შიგნით, როდესაც ხელისუფლების მთავარი ენერგია ასეთ მნიშვნელოვან საკითხს, უვიზო მიმოსვლას კი არ ხმარდება, არამედ ხმარდება იმას, რომ კრიტიკული აზრი ჩაახსოს ხელისუფლებამ სასამართლოს გამოყენებით, ბოლომდე დაიქვემდებაროს კანონმდებლობის ცვლილებით მთელი სასამართლო სისტემა და ასე ვთქვათ, ძალადობის გამოყენებით გამარჯვებას მიაღწიოს ადგილობრივ არჩევნებში, როდესაც ამას ხედავენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, როდესაც ხელისუფლების ძალა ამაზე იხარჯება, მერწმუნეთ, ძალიან ძნელი იქნება, რომ ის დანაპირები და ის თითქოს გარანტირებული უვიზო მიმოსვლა ზაფხულში, რომელშიც ეჭვი თითქმის არავის არ შეჰქონდა, დღეს უკვე ეჭვის ქვეშ დგას და ეს ყველაფერი არის ხელისუფლების, საქართველოს ხელისუფლების პასუხისმგებლობა. ბუნებრივია, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს სხვა გარე ფაქტორები, ეს არის მიგრაციის საკითხები, მაგრამ ასეთი ფაქტორები საერთოდ, ანუ ყოველთვის იქნება. ამაზე ვკითხავთ მოგვიანებით. მე უბრალოდ, აი თქვენ საუბრობდით ხელისუფლების ჯეროვან მუშაობაზე და იმაზე, რომ ხელისუფლება მოდუნდაო, თქვენ თქვით. ერთია ჯეროვანი მუშაობა და მეორეა, მე მიჩნდება ასეთი შეკითხვა, რა დოზით აქვს საერთოდ ხელისუფლებას ინფორმაცია იმ პროცესზე, რაც ახლა მიმდინარეობს. აი მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებას. ეს არ არის გადაწყვეტილება, ეს არის პროცესი. ახლა მე ვერ გეტყვი ზუსტად რის გამო მოხდა ეს. შეიძლება ვიღაც ავადგახდა, ვიღაც გაცივდა, ვიღაცამ დააგვიანა, ვიღაცას თავისი მოსაზრება ჰქონდა. აი რას გეტყვით ამ განცხადებაზე? ეს ძალიან კარგად ადასტურებს საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას და დამოკიდებულება საკითხისადმი. თქვენ თავად ახსენეთ, როდესაც საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის, პარლამენტის წევრის განცხადება ასეთი არასერიოზული, ბუნებრივია მას არ აქვს ინფორმაცია და როდესაც რადიო თავისუფლების კორესპონდენტს მეტი ინფორმაცია აქვს ამ ყველაფერთან მიმართებაში, როდესაც საქართველოს პირველი არხის ჟურნალისტს მეტი ინფორმაცია აქვს ამ ყველაფერთან მიმართებაში, მერწმუნეთ, ხო, საქმე კარგად ნამდვილად ვერ მიდის. პირიქით, ბატონი ჯაფარიძეც პირადად მას მე დიდ პატივს ვცემ, მაგრამ დღეს ბატონი ჯაფარიძე თბილისში კი არ უნდა იყოს, ის ბრიუსელში უნდა იყოს და აი ამაში უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული. ელჩების დონეზე მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მხრიდან არ მოხდა ამ ელჩების პირადად ინფორმირება ამ ყველაფერზე, ამ საკითხებზე. ანუ პირადი კომუნიკაცია საჭირო. ძალიან კარგია, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო საფრანგეთში ვიზიტით ჩასული და შეხვდა ფრანსუა ოლანდს და ასე ვთქვათ, ჩვენ მისგან მივიღეთ ხარდაჭერა სავიზო ლიბერალიზაციაში, მაგრამ სამწუხაროდ
ერთ დღეში ეს ელჩების დონეზე არ აისახა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი რეალ, ანუ აისახოს მინისტრების დონეზე მაინც და მე მინდა პრემიერ-მინისტრს უთხრა, რომ ის დღეს თბილისში კი არ უნდა იყოს, ის ბერლინში უნდა იყოს და ბერლინში უნდა აგვარებდეს ამ საკითხებს, იქიდან გამომდინარე, რომ ტრადიციულად უკვე სკეპტიკურად განწყობილი ქვეყნები, საფრანგეთი და გერმანია, ხდებიან მიზეზი იმისა, რომ თითქოს უკვე შეთანხმებული, თითქოს უკვე გარანტირებული, თითქოს უკვე გადაწყვეტილება მიღებული, ასე ვთქვათ, ასე შეთანხმებული გადაწყვეტილება ხელიდან გვეცლება. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საქართველოს ხელისუფლებას, ჩვენ არაერთხელ შევთავაზეთ დახმარება ამ მიმართულებით. მან უნდა შეწყვიტოს, მოდი ასე ვთქვათ, ძიძგილაობა პოლიტიკურ პარტიებთან. ეს არის ის საკითხი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის და ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს ყველა რესურსი ევროპულ დონეზე და ქართულ დონეზე, მათ შორის პოლიტიკური ძალების, იმისთვის, რომ აქ მიაღწიოს წარმატებას. იქიდან გამომდინარე, თუ ეს არ მოხდება აი ამ 10 დღის განმავლობაში, ძალიან დიდი ალბათობით ეს ყველაფერი გადაიწყვეტს. სწორედ ამაზე მინდა გითხოთ. აი 10 დღეც არ არის, 9-10 ივნისს არის გასამართი ეს შეხვედრა, იუსტიციის მინისტრთა საბჭოს შეხვედრა და რამდენად ასე ვთქვათ, გონივრულ ჩარჩოებში ჯდება ის, რომ ამ დღეებში საქართველოს ხელისუფლება მოახერხოს დაარწმუნოს სკეპტიკურად განწყობილი სახელმწიფოები და მოიპოვოს მათი მხარდაჭერა. ეს დრო ერთი კვირაც არ არის ამ შეხვედრამდე, რომელიც 9-10 ივნისს არის დაგეგმილი. სამწუხაროდ ასეა, ეს სამუშაო აქამდე უნდა ჩატარებულიყო და ამას ასე ვთქვათ, დიდი ფილოსოფოსობა ნამდვილად არ ჭირდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერი დაკარგული არ არის. საქართველოს ხელისუფლება აქტიურად უნდა ჩაება ამ კამპანიაში. ეს აუცილებელია, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მინიმუმ იმ შემთხვევაშიც კი, თუ ევროკავშირის საბჭო მინისტრების დონეზე ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, პარალელურ რეჟიმში, ანუ ევროპარლამენტში ეს დამოუკიდებელი პროცესია და იქ მაინც უნდა მოხდეს მინიმუმ პლენარულ სხდომაზე დადებითი გადაწყვეტილების მიღება იმისათვის, რომ მერე ეს უკვე ევროკავშირის საბჭოს დაუბრუნდეს. მანამდე უნდა მოხდეს მუშაობა ელჩების დონეზე და მუდმივი წარმომადგენლების დონეზე იმისათვის, რომ შემდეგი ასე ვთქვათ, კონსილიუმი, როდესაც შეიკრიბება მინისტრების, მანამდე მოხდეს შეთანხმება და არა ამ შეხვედრის დროს. იმიტომ რომ შეხვედრის დროს შეთანხმების მიღწევა ძალიან ძნელია და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც იკრიბება მუდმივი წარმომადგენლობების საბჭო, არის ის, რომ გადაწყვეტილების მიღება გაუმარტივოს უკვე შემდეგ მინისტრებს. და თუ ამ ასე ვთქვათ, ამ ფაზას საქართველოს ხელისუფლება ყურადღებას არ მიაქცევს და რეალურად ამას ხედავთ ჩვენ, ეს არ არის პირველი შემთხვევა. ზუსტად დაახლოებით 10 დღის წინ ჩავარდა ზუსტად იგივე რამ, მუდმივი წარმომადგენლები შეხვდნენ პირველად და ვერ მიიღეს გადაწყვეტილება. შემდეგ ეს უკვე მეორე შეხვედრაა და ანუ თქვენ უბრალოდ როდესაც გეკნევათ საშუალება ხელისუფლების წარმომადგენლებს, დაუსვით ეს შეკითხვა. აი ამ ხნის განმავლობაში სამწუხაროდ ამ გადაცემაში არა გვაქვს ეს შესაძლებლობა, მიუხედავად იმისათვის, რომ მუდმივ წარმომადგენლებზე ერთგვარად მოეხდინა გავლენა და შეეცვალა გადაწყვეტილება. დიახ, სამწუხაროდ ამ გადაცემაში არ გვაქვს ამის შესაძლებლობა, მიუხედავად ჩემი და ჩვენი პროდიუსერების დიდი მცდელობისა, ვერ მოახერხეთ, რომ დღეს ხელისუფლების წარმომადგენელი ყოფილიყო ამ ეთერში კონკრეტულად, მაგრამ იმედია დღის ბოლომდე ეს ყველაფერი მოხერხდება. თქვენ ახსენეთ კოსოვო, უკრაინა და თურქეთი და უწოდეთ, რომ დამღუპველი იქნება თუ კი მათთან ერთად გადაინაცვლებს საქართველო აი ამ ლოდინის პროცესში. იქნებ განგვიმარტოთ ეს საკითხი, რატომ არის ასეთი დამღუპველი თქვენი აზრით, თუ კი ამ სამ ქვეყანასთან ერთად მოხდება საქართველო? გეტყვით, საქართველოს სამ ქვეყანასთან მიმართებაში წინ არის პროცედურულად ერთი ნაბიჯით, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ გამოიყენოს ეს უპირატესობა. გარდა ამისა, საქართველოსთან მიმართებაში ტექნიკური თვალსაზრისითაც და მისი მასშტაბების თვალსაზრისითაც ნაკლები პრობლემაა, ვიდრე მაგალითად უკრაინასთან მიმართებაში ან თურქეთთან მიმართებაში, რომელიც ბოლომდე არასრულებს იმ რეკომენდაციებს და მოთხოვნებს, რომელიც აქვს ევროკავშირს მასთან მიმართებაში. თუმცა თურქეთს აქვს ძალიან მძლავრი პოზიცია, იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, მიგრანტების პრობლემის მოგვარების გასაღები რაღაც თვალსაზრისით სწორედ თურქეთშია და აქედან გამომდინარე, თურქეთის უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან, შენგენის ზონასთან საერთოდ არ იდგა.
დღის წესრიგში მანამ სანამ არ შეიქმნებოდა მიგრანტთა კრიზისი. Ანუ ეს პოლიტიკური საკითხია. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ კი საქართველოს საკითხი დროულად არ გადაწყდა, მერე უკვე ეს ერთი ნაბიჯით, ერთი ფაზით წინ ყოფნა აღარაფერ უპირატესობას აღარ მოიტანს და ბუნებრივია საქართველო, ასე ვთქვა, ჩაჯდება ერთ დიდ პაკეტში, რომელშიც ზის უკვე უკრაინა და შემდეგ უკვე თურქეთი და ბევრად უფრო მეტი მიზეზი გაჩნდება უკვე საგარეო თვალსაზრისით იმისთვის, რომ საქართველომაც ვერ მიიღოს ის, რასაც მაგალითად ეხლა რა მიმართულებითაც პრობლემები დგას უკრაინასთან ან თურქეთთან მიმართებაში. ამიტომ არის საჭირო დროული მოქმედება, ამიტომ არის საჭირო ხელისუფლების მხრიდან აქტიური მუშაობა და ამიტომ არის საჭირო, რომ ევროპული პოლიტიკის დონეზე ყველა ფრაქციების, ყველა მიმართულების, მემარჯვენე იქნება ეს თუ მემარცხენე იქნება თუ ცენტრისტული იქნება, ყველა პოლიტიკური ოჯახის გამოყენება იმისათვის, რომ მივიღოთ კონსენსუსი ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის უვიზო მიმოსვლა და თან კიდევ არ უნდა გამოურიცხოთ რუსული ფაქტორიც. აი, ამაზე მინდოდა მე კითხვა. მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ მხოლოდ მოსკოვის, ასე ვთქვათ, დამსახურება ის, რომ ის მუდმივად და მაქსიმალურად ცდილობს, რომ არ იყოს ერთობა ამ საკითხზე, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია, რომ რუსეთი ელჩების დონეზეც მუშაობს. აი, ეს არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ხედავთ ელჩების დონეზეც მუშაობს იმისათვის, რომ აქ შეთანხმება ვერ მოხდეს. აი, მაგთან ის რომ ევროკავშირს აწუხებს თავისი პრობლემები და მისთვის ახლა ეს ძალიან სერიოზული პრობლემებია, ხო, მიგრანტებთან დაკავშირებით. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ჩვენ შევხედავთ სკეპტიკოს სახელმწიფოებს, ის მათი ნაწილი ემთხვევა მაგალითად მაპთან დაკავშირებით თუნდაც სკეპტიკოსებს, ხომ? აი, ამ შემთხვევაში ზუსტად ამაზე მინდოდა მეკითხა. რუსეთის ფაქტორი, მისი დიპლომატიის ფაქტორი. თქვენ თქვით, რომ საქართველოს ხელისუფლება მოდუნდა. ამ დროს რას აკეთებდა თქვენი ინფორმაციით რუსეთის დიპლომატიური კორპუსი ევროპაში? ამ ხნის განმავლობაში რუსეთის დიპლომატიური კორპუსი არ გაჩერებულა. ბოლო 6 თვის განმავლობაში შემიძლია გითხრათ, რომ მათი წარმომადგენლები ძალიან აქტიურად მუშაობდნენ ყველა ფრაქციის დონეზე იმისთვის, რომ ბზარი შეეტანათ ერთობლივ, ასე ვთქვათ, ერთობლივ პოზიციასთან მიმართებაში. ასე ვთქვათ, მოსკოვი მუშაობს ფინანსური თვალსაზრისითაც, განსაკუთრებით ულტრამემარჯვენე პარტიებთან იმისთვის, რომ მათ მაქსიმალურად დაძაბონ სიტუაცია და ეს არ ეხება მხოლოდ საქართველოს უვიზო მიმოსვლის საკითხს, ან უკრაინის, ან თურქეთის. ეს ზოგადად, ეს არის რუსეთის პოზიცია ევროკავშირის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არ არსებობდეს ერთიანი დამოკიდებულება გნებავთ, ასე ვთქვათ, რუსეთთან მიმართებაში სანქციებთან დაკავშირებით. ზოგადად რუსეთი ცდილობს, რომ გახლიჩოს პოზიციები, რომელიც არსებობს ევროკავშირში, ისედაც ძალიან ძნელია ამდენი სახელმწიფო შეთანხმდეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკაზე და ბუნებრივია რუსეთი ამას ხელს უწყობს. საქართველოს ასევე შეწყვიტა ერთგვარად რუსული დიპლომატიის წინააღმდეგ ბრძოლა საერთაშორისო ასპარეზზე და ამანაც ნაწილობრივ გამოიწვია ის, რომ რუსეთი ახლა, მოდი ასე ვთქვათ, კომფორტულად, თავისუფლად თამაშობს იგივე საქართველოს საკითხებთან მიმართებაში. და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, ნუ იმედი არსებობს იმისა, რომ ეს პროცესი წარმატებით დასრულდება და შანსიც არსებობს, რომ ეს მოხდეს ზაფხულში, მაგრამ არის სერიოზული რისკები, ხომ? აი, თქვენი აზრით, თუ კი უარყოფითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ეს თავად განწყობებზე საქართველოში რა გავლენას მოახდენს? ბუნებრივია, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო, რომ დაკარგული არაფერია. მინდა ასევე შევახსენო, რომ სრულიად შესაძლებელია, რომ უკვე 9 ივნის მინისტრებმა მიიღონ დადებითი გადაწყვეტილება, ამას მუშაობა სჭირდება. ასევე ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ ევროპარლამენტში მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში, მაგრამ რეალურად თვითონ ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს იმ შემთხვევაში, თუ ისინი ხედავენ, რომ ეს პროცესი იმ სისწრაფით არ მიდის, ან ისე არ მიდის, როგორც უნდა წავიდეს, ხო? მას არ უნდა შეეშინდეს პასუხისმგებლობის აღება და მან უნდა მოახდინოს საზოგადოების ობიექტური ინფორმირება, თუ რატომ ხდება ესა თუ ის საკითხი და თუ რა არის რეალისტური მოლოდინი. პრობლემები შეიქმნება მაშინ და უკვე შეიქმნა რაღაცა თვალსაზრისით, იმიტომ რომ ხელისუფლებამ გააჩინა ძალიან ესეთი ძალიან სერიოზული მოლოდინი, რომ ზაფხულში საქართველოს მოქალაქეები უვიზოდ იმოგზაურობდნენ ევროკავშირის ქვეყნებში.
და თუ კი ამას საფრთხე დაემუქრა, მნიშვნელობა არ აქვს საბოლოო ჯამში რის გამო, იმიტომ რომ ხელისუფლება იყო პასიური თუ საგარეო ფაქტორების მოქმედებდა, საბოლოო ჯამში ამას მნიშვნელობა არ აქვს, იქიდან გამომდინარე რომ გამოიწვევს იმედგაცრუებას, გამოიწვევს ანტაგონისტურ დამოკიდებულებას ევროკავშირის ქვეყნებისადმი, ბრიუსელისადმი და ამისათვის საჭიროა რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელისუფლებამ ბოლომდე მთლიანად ჩართოს თავისი რესურსი იმისათვის რომ ზაფხულში მოხდეს ეს ყველაფერი. თუ კი ეს ვერ ხდება ზაფხულში, დრისი ალბათობა საკმაოდ დიდია სამწუხაროდ უკვე შემდეგი გეგმა წარმოადგინოს თუ შემოდგომაზე როგორ იბრძოლებს ამისთვის და ასე ვთქვათ იყოს გახსნილი და არა ისეთი და თვითონ იყოს ინფორმირებული ბოლომდე, როდესაც საგარეო კომიტეტის წევრი ძალიან პატივცემული ადამიანი აკეთებს ისეთ განცხადებას რომ აი რა ვიცი ზოგი ავად გახდა, ზოგი ცუდად იყო, ზოგი რაღაცა, თუ მან არ იცის აბა ვინ იცის ხო, და საბოლოო ჯამში ამ ეს ყველაფერი იწევს სწორედ ანტიდასავლური განწყობების გაძლიერებას საქართველოში და ნიჰილიზმის და უიმედობის დამკვიდრებას ქართულ მოსახლეობაში. გმადლობთ გიორგი რუხაძე, პარტია სახელმწიფო ხალხისთვის და ახლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა